დილამში დობის გუშინ ზემ გამოგვანათ ა დღეს კი ყოფათო ზე არ არის მაგრამ თუმცა არ არის არა უშავრა მიდია ხოდა ეხლა მომემზადოთ ერთად მივდივარ უარკეთილში რადგან ფალე ვერ წავალ, ზეგ ვერ წავალ. ერთადერთი დღეღა მექნება ალბათ რომ იოანე წავიყვანო ბაზრობაზე და ზაფხულის ბოტასები მინდა რომ უყიდე თურქეთში რომ წავიყვან, ხო უნდა კონდეს რამე. ანუ ეხლა რაც თუ ძალიან შეიძლება რა სასექტემბროთ რაც უყიდე სპორტზე იცმევს ხოლმე და მაგით აღარ მინდა თან არის ეგ შემოდგომის. აი მაგრად მეზარება, აი მართლა მაგრად მეზარება, ესე სადმე წასვლა არასდროს არ დამზარებია, რაღაცა ვინუჟდენში რო ხარ უნდა წახვიდე რა, იმიტომ რომ ხვალ ვერ წახვალ, ზეგ ვერ წახვალ. მოკლედ თან მიმაქვს ვაგზალზეც უნდა გავიდე აუცილებლად, რამდენი ხანია ვაპირებ და ვეღარ და ვეღარ. დაახლოებით რა ვიცი თვეზე მეტია რომ მინუს ფიზიკურად ეს აღარ სწმია რომ ჩექმები რაც უყიდე ამის იზომა იმის მე ბოტასე არაფერი აღარა მქონია ისეთი რომ ეს ჩავიდეს პატარებია ყველა ნინო ზომა ეს ხო ცოტა დიდია და ამის ზომაზე უნდა ვიყიდო ეხლა ან კაპკი ან ბოტასი რაღაცა უნდა ვიყიდო რომ ეს უნდა ეცვას აუცილებლად თვეზე მეტი არ ჩაუცვია და რაში გადავიხადე 250 ლარი და ვაგზალზე იყო იაფარს რა დაახლოებით 15 ლარად თუ რაღაცა ფეხსაცმელებია ის. აი რომ გაუფუჭდეს და არ დაგენანება რა ეხლა როგორ უნდა გაუფუჭდეს ისეთი ისარიცის ხმარება და რაღაცა რა და სანამ სკოლაში დადის და მოძრაობს უნდა ეცვას ეს აუცილებლად. მე ისე უნდა გავაკეთო რომ სახლშიც უნდა ეცვას, ან უნდა ეცვას ეს, უნდა მთელი დღე ეცვას. ანუ ჯერ მივდივარ ვარკეთილში. რა უნდა ვიყიდო ახლა? მივდივარ ბიბლოსში, უნდა ვიყიდო დროშა. აუცილებლად იმედია დამხდება ვარკეთილის ბიბლოსში. უნდა ვიყიდო ერთი სახატავი ჩარჩო, ოღონდ ნახერატო უნდა ვიყიდო, პატარა უნდა ვიყიდო. უბრალოდ იმისთვის, რომ მაგას მოყვება ხოლმე გადასაჭიმი ისინი. პატარა ხეები ჩარჩოშივე რო, ანუ სურათი თუ ცოტა ბოშად ხარ უნდა ისინი შეულაგო ოთხივე მხარეს და იჭიმება. ხო და პარასკევს აქვს სალომასებელსაც დაბადების დღის ნახატი ხო დავხატე? და კი გავჭიმე, მაგრამ ეგ ხო ის დამუშავებული ის არის, უბრალოდ ნაჭერზე იყო დახატული და გადასაჭიმია კიდე რა და მაგისთვის მინდა რომ კარგად შეუცულო. კი მქონდა, მაგრამ ნინოს მივეცი ის ფიცრები რა თმინდა მეთქი და მე იქიდანაც გადავუყარე. ხო და ერთი სიტყვით მოდით და მოვემზადოთ ერთად. ჩავიცმევ ამას. ერთი სკაიე რომ გააუთოებ და დაკეცავ, უკუმა დავკეცე და არ ეტყობა აღარაფერი, ანუ ვეშოლკა აჭირდება რა. აი ამას, ამას ჩავიცმევ. და ზემოდან ჩავიცმევ ძემ კლავიანი მინდა რამე და ცოტა რაღაცა. აი, ამას ჩავს. ეხლა უნდა გითხრათ რა გამემართა გუშინ. ანუ საღამოს კი მეცალა, მაგრამ თუნდაც ვერ ჩავწერე აი რაღაცნაირად ვიყავი რა, ანუ გვე არ მინდა და ვიდეოს ჩავწერე. ხო და აუ, ფასაც მომეთ გარეთ მაგ. მომივიდა ერთი რაღაც. არა და არ უნდა მომსვლოდა ეგ. ჩემ თავზე მეშლებოდა ნერვები. იმიტომ რომ ეგეთ რაღაცებს არასდროს არ უყვები ხოლმე და თან კიდე რატო თან იცი რომ ყველა ვარიანტში რაღაცა ის რაღაცას იზავენ, არ უნდა გააკეთო. ანუ მე ხო იცით რომ გამოწერილი მაქვს ტემოს აპლიკაციიდან რაღაცეები. ველოდები სამან ამანაც. პატარ-პატარებს, მაგრამ სამცას.
ხოდა მე-4-ს გამოვიწერე ახლა YouTube-ის ხელფასი რომ ჩაირიცხა და ეგ ჩამოვა რაღაცა 20 რაღაც ერთ თვეში რა ივნისის ბოლოსკენ. ხოდა. პარკი ვიპოზიტივი შეგავ. ხოდა გუშინ მომივიდა მესიჯი რომ თქვენი ამანათი ჩამოსულიაო. მაგრამ მისამართისო არასწორი მითითების გამო ამანაც ვერ მოგვაქვს ამონ ამანათიო და ამიტომ წამოგართ გავიდეთ ორი წუთი სანამ ჩავდავართავ ვიდეოს და მე ეხლა მართლა კიდე ჩაცმას ეკრანთან კი აპირებდი. ხოდა. წალი ხოლმე. წალი არა გვაქვს და სალევი და არც ის და არც. აქ დავჭდი. ერთ სიტყვა. მისამართი არასწორად არის მითითებულიო და ახლიდანო შეიყვანოთ. ეხა ვიფიქრე, მოდი მეთქი. შევიყვან მარტყოფის მისამართმე, იმიტომ რომ გავიგე რომ სოფელშიც მოიტანეს. და მე შეკვეთაზე შევძლია უცლებლად მისამართს. ეხა ცოტა მე ნერვიულობა იმ სიტუაციაში, რომ ჩემი ტელეფონის ნომერია მითითებული. და აი თურქეთში წასვლის დროს არის ისე რომ დარეკო. ხოდა ფიქრობ რომ სანამ წავალ ნანის ტელეფონის ნომრით შევცვლი, მაგრამ მინდოდა შეცვლა და აღარ შემაცვლევინა, იმიტომ რომ უკვე გამოგზავნილია ამანათიო და ეხა ვერ შევცვლით. ანუ სანამ შეკვეთას გააკეთებ, მანამდე უნდა გადააკეთო მისამართი. ხო, ერთ სიტყვით რა, ესე მომივიდა. ანუ გადავამოწმე ყველაფერი როგორც ლაშა მიკარნახა როგორც ლიროს მისამართი იგივე არის. კაი, ჩავწერე იგივე მისამართი. არაფერი არ შემიცვლი. იგივე მისამართი. ჩავწერე ტელეფონის ნომერი მიუთითე და ეხლა შეიყვანეთო საბანკო ისინიც ახლიდანო. აქ ცოტა დავეჭდი, იმიტომ რომ თან ვიცოდი, იმიტომ რომ აპლიკაციიდან რაღაცას რო უკვეთები, იქ მოგდი შეტყობინება, რომ ტემუს აპლიკაცია გაფრთხილებთ, რომ მასო აქვს, ანუ ერთჯერადად მოგთხოვეთო თქვენ და ვიღაცამ სხვამ თუ მოგთხოვა ჩვენი სახელით, ჩვენ არ ვართ. რა შეხვალ დიდი ასოებით უწერიათ ეგ? მოდის და მოდის, გატყობინებს ეს ის, რომ ასე სხვას არენდო. მაგრამ ახ ეხა მე რა მომივიდა. ხოდა აი ამ მისამართზე შედი და შეიყვანეთო ისო. როგორც ვიცი, საქართველოს ფოსტასთან ტემუს შეხება არა აქვს. სხვადასხვა საკურიერო მოსახურებით მოძრაობს ეს შეკვეთები. ხოდა რადგან ეწერა რომ მოდიო საბანკო ანგარიშიც შეიყვანეო და რაღაცა, გადამიყვანა საქართველოს ფოსტის ვებ გვერდზე. ხოდა აქ უკვე ეჭვი თითქოს მომეხმარა, ხო საქართველოს ფოსტა წერია ქართულად, ის ლოგო ყველაფერი აბსოლუტურად და შანსი არ არის ხო საქართველოს ფოსტა როგორ მოგატყუებს, ხო? თან ეჭვი მაქვს, რომ საქართველოს ფოსტასთან არა აქვს მანანა შეხება. ნუ კაი, ჩავწერე. აბუეტირო დაიბადები. ჩავწერე და მერე ვრეკავ საქართველოს ფოსტაში. დარეკე რა ჯერ. დავრეკე. რიგით ხართ მე-17 და თქვენი მოცდის რიგი 10 წუთიო. რა 10 წუთი? საბანკო ყველაფერი გავეცი 10 წუთში ხო? ბევრი არაფერი, 110 ლარი მქონდა. აი ჩემი წელა მკვდარა იმის შესატანი რა ქვია. უი, ეგეც უნდა შევიტან დღეს. ვარდოსი. ხოდა. ეგ უნდა შევეტანა. ხოდა. რაც არ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, რატო გააკეთე? ეგ ხარო, რატო? ეს მუსიკას ხო გასმენინებენ? ა მუსიკას ხო გასმენე, მე ახლიდან ხო ეს ოპერატორი ირთვება და ყველა ღილაკზე რაღაცას გეუბნე ნერვოზი და მემართა თან ხო გეჩქარება, იმიტომ რომ დებილობა გააკეთე ამ შელა ქალმა. ჯერ არა, ჯერ ეჭვი გაქვს რომ დებილობა გააკეთე, ჯერ საქართველოს ფოსტაში რეკავ და აა როგორც იქნა მეშველა და გავედი, როგორც იქნა მეშველა და ჩამოვედი მე-17 რიგიდან აი ქვემოთ. მიპასუხეთ მოგოგო, მეთქი ეს და ანუ იმ ადგილამდე მივედი რა, რომ უნდა მეთქვა, რომ მივეცი ბანკის რეკვიზიტები, მოვჩი სუ. დავამთავრე, შევავსო ყველაფერი ძვირფასად. აი ეს ფრაზა უნდა დამემთავრებინა და ეს გოგო მეუბნეო. არენდოთ ქალბატონო მანანა, ეგენი არიან თაღლითები, არ გასცეთ არაფერი. უი, რა კარგი შენ შემოგე მეუთხარი. მადლობა.
როგორ უნდა უთხრა, როგვე გავეცი. როგორ უთხრა. მადლობა მოუხადეთ ამ მშვიდობე. მადლობა რომელოდეთო. არაფერ მე უთხარი რას რას იწაღი და სიწრით დროზე დამემშვიდობო. ახლა ბანკში უნდა ვრეკო. ა გავთიშე და გავუშვი თბილისში. ახლა ჯერ მესენჯერში წერ ხოლმე თბილისის, როცა რაღაცა მინდა, YouTube-ის ამბებში ძალიან მაგრად დამეხმარა მესენჯერიდან ერთ-ერთი რამე ოპერატორი თუ რაღაცა რა, ანუ რაღაცები შეფსება რო იყო ის მონეტიზაციის პერიოდში რა და ეხლა ვიფიქრე, მოდი აქ მივწენი, წამებში მპასუხობენ. ხო და იმდენად ნერვიულობდი, თბ და ც ხო უნდა დაწერო. არა, ეს სავწერდი. არა გდებს ამ თბილისის. თ და ეს სავწერდი ბოლოს. რა ჭირი მოუვიდა, მოთხარ სად გაქრნენ, ესენი ჯანდაბას დავრეკე. ხო ძიჟერ სანამ პოსტაში დავრეკავდი, ანუ საი რომელ ნომრიდანაც მომივიდა ეს მესიჯი, მეთქი გადავრეკა. აბა ჯერ გავიგე, ეგ ვიფიქრე. გადავრეკე და დაეწერე. გაერთიანებული სამეფო, შეუბედურო, შენა სამი ლარიც არა გაქვს ანგარიშზე გამომაგედა. რა სამეფო, ის სამეფო, გამოდი. ეყობა წუთები მქონდა, ნაყიდი ეგ არ მახსოვს. ხო და ეხა თბილისში რეკავდა, გავიდა, როგორც იქნა ეს ჩამოთვალეთ ღილაკების პირველ მეორე მესამეს რა უნდა დავაჭიროთ. ძვირფასად ჩამოთვალეთ 27 ხარო, აი მაგაზე რიქშიო და დაგველოდეთ. მე სხვა რა გზაბაქ, მაგრამ აბა გელოდები? სავარაუდო მოლოდინის რეჟიმი ისაო, დროარიო 15 წუთი. კაი ჯანდაბას. დავიწყე კარტოფილის გაფრთხნა, ჯერ ხო გუში გაზი არ იყო, დენი არ იყო, წყალი არ იყო, არაფერი არ იყო. მეზობელი მოვიდა და შუქი არ არისო და ვერ ფსურ ვაკეთებდა, სანამ რაღაცა მოდიო ყავა დავდიოდი. დავსვი. შევედი, არც დე გაზი არ არის. რაზე გინდა ყავა მოვადუღო? მე ვთქვი, მოდი პასკამა იცოდ ჭაბოთი. მე შუქმა მოგვიშტი. ისე რომ ყავა დავდიოდი. ხო და ერთ სიტყვით ვერაფერი ვერ გავაკეთე და ამ პერიოდში დავიწყე კარტოფილის გაფრთხნა, რომ შევწვალო. თან ისინი დადიან სოფელში, მიწის ამზომველები უფასოდ აკეთებენ მას, რა ქვია, ნახაზებს რა და ეგენი იყვნენ მოსული. ეს ამი კაცი ხო დადის, ცალკე კუდას ვაჩერებ, ცალკე ტელეფონზე თბილისისთან ვეკავ, ცალკე კარტოფილს ავწკნი. ხოდაი ნერვები, ჩემ თავზე მეშლება ნერვები, სხვა არაფერზე რა, ეს როგორ გააკეთე ამ ხელა დედაკაცმა, როგორ გააკეთე? თან იცი რომ აი თან რომ იცი რომ არ უნდა გააკეთო, მაგრამ რო აკეთებ, რომ აი გონია რომ აი მეტყობა მე შემეშალა და რა. როგორ ციკნა ამ თბილისში რიგის დრო მომივიდა. ისაო ხო თან ამ ღილაკების ჩამოთვლის მე ხო გეუბნება მე რამდენი ხარი იქ ჩამოვედი რომ 27 და როგორც იყო ქვემო და მე ვარ მეორე. სავარაუდო მოლოდინის რეჟიმიაო 3 წუთიო, მეორე ვარ. 9 წუთი ველოდე. გებიცები რაი, კარტოფილი რო შევწვი, ბავშვება რო ჭამეს და ჯუჭულს დარეცხვა დავიწყე, მაშინ ძლივს გავედი ოპერატორთან. მე ვთხარი სასტრაფო დამბლოკეთ ბარაკი, მეთქი ესე დებილობა მომივიდა მეთქი და გამიუქმეთ თქო. ვერ არა. გამიუქმე მეთქი, ხო ეგე უთხარი და ვერ გავაუქმებო ესეო. დაბლოკა შემიძლიაო. მე ვთქვი რაც კიდე ისეთი იყო და აი წვდომა მოხსენი რა, რომ ესე მეთქი რაღაცა თაღალი თური მაში გავყავი თავი და გავეცი ყველაფერი და სახელი გვარი მამის სახელი სულ ყველაფერი ჯაუკაკალე. კაიო, დაბლოკაო. მე არ ვიცოდი, ანუ ეხა მე მას ვიზაო დაბლოკაო და შენაო შეგიძლიაო რომ მაგ მობაილ ბანკში შეხვიდეო და განახლებას დააწეო და ანუ ჩვეულებრივ უკვეთავ ბარათსო რა. დავაწექი განახლებას, შეუკვეთე ახალი ბარათი რაღაცა და როცა დამზადდება ვარკეთილის ფილიალი მიუთითე და მოკლედ იქ უნდა მივიდე და ავიღო. ხო მე თავიდან მე მას მიშურებოდა, რა ქვია, რომ ხო ჯერ ტემუში შეველ და ბარათი ჩავხსენი. არ ვიცი რატო ჩავხსენი, მაგრამ ჩავხსენი. ხო და აი ეს მეთქი YouTube-ის ამბავში ეგეთი რაღაცების შეცვლას ვერ იდები ხოლმე, იმიტომ რომ იქა ყველაფერი აი უნდა ზედ მიწევნით ეწეროს. არ უნდა იყოს, აღარაფერი არ უნდა იყოს შეცვლილი, მაგრამ მე შაშანე წინა თვეებში გავიგე, რომ ეს ბარათი დაბლოკა, დრავი, არ ვიცი რატო დაბლოკა, პაროლი არც სწორად შევიყვანე თუ რაღაცა რა და ანუ იქ რო ძირითადი საბანკო რეკვიზიტები გაქვს ჩადებული YouTube-ის Google-ის აკაუნტში ერთ სიტყვით, ანუ ბარათის ნომრებს აღარ კითხულობენ, შენ თავარი კაკი ჩადებული და ვсё, და ამიტომ ეგ ჯანდაბას
ერთი ის არის, აი ბარათს ვერ გამოიყენებ რა, უნდა ბანკში მიხვიდე და ფული ისე გამოიტანო. უნდა ეხა მაინც იქმედი ვარ, ავიღებ და ვარდოს ფული უნდა გადავიხადო, მაგას სამგორში გადავიხადე. ერთი სიტუ თა ესეთი მაქინაციები მომივიდა, გოგომ დამიბლოკა პარატი. მე ახალი შეუკვეთე. ალბათ ჯერ არ იქნება თორკვირაში მაინც იქნება, მაგრამ აი ესეთი ოინები მომივიდა რა. ყველაზე მთავარი ის არის რომ ის ვიცოდი რომ არ უნდა გამეკეთებინა და TikTok-ზე ცალკეა ინფორმაცია, თვითონ ტემუს აპლიკაციაზე ცალკე მოგდის ინფორმაცია რომ ანუ მეორადი ვინმე რომ რამეების განახლებას გთხოვს, ჩვენ არ ვართ, არ დაუჭერთ. ეგ არის დანი თაღალითები. ცალკე გოგოები წერენ ვიდეოს რომ აი ესე შეიძლება მოხდეს და არა დაუჭეროთ და არა მანანა ის მანანა ა დაუჭერას უჩა უკაკლა მთელი წარმომავლობა და ცხრათაობა. აი ესე მომივიდა გუშინ კარგად ვინერვიულე. უბრალოდ ვინერვიულე რომ ნერვები მეშლებოდა, ჯერ რომ შემძლებოდა მაგრა გავხეთქავდი. აი ესეთი ის მომივიდა, მაგრამ მე რადგან ამ გოგომ დამიბლოკა პარათი და რაღაცა მომეშვა რა აჯანდაბას თქო. თან მომწმებდი მეთქი სათილარი, ასათილარი ხო ანგარიშზე არის. აი დამხელა დაუცველები ვართ აი ესეთ რაღაცეებიდან. კაი ჯანდაბას მე სხვა შეიძლება უფრო მეტი ჰქონდეს თანხა და რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი იყოს იმისთვის. ხო, კაი, ბატები ვართ, ვართ. კაი. მაგრამ როდესაც გადადიხარ, როგორც მე წეღამ თქვი, საქართველოს ფოსტის ვებგვერდზე გადაგიყვანა, ჩაულები, თურმე ის თაღლითურია, მაგრამ როგორ შევამოწმო, მი ტელეფონის ნომრები იგივე აქვს, იმიტომ რომ დავრეკე, ნამდვილ საქართველოს ფოსტაში გავედი. ყველაფერი იგივე აქვს, უბრალოდ ბანკის რეკვიზიტებთან წდომას იადვილებენ მაგით. რამხელა დაუცვლია ეს კიბერ უსაფრთხოება არ არის ჩვენთან დაცული. თვითონ უნდა შენ იყო ფრთხილად, ასე რომ გაფრთხილებთ. სანამ რაღაც ჩემსავით დებილობას გააკეთებთ, ჯერ ნამდვილ საქართველოს ფოსტაში დარეკეთ და ნამდვილ ბანკში დარეკეთ. აი ეს მომივიდა მე და გაფრთხილებ. ჩემნაირი დებილობა არ გააკეთოთ. ჯერ სადაც ამ ონლაინ რაღაცებზე ხო ძალიან ის ვიყავი. ძალიან ძნელად ვენდობი ეს რაღაცებს რა და ჯერ კიდე იცი რა ხო ვიცი რომ ჩამოსდის ეს თემუს ისე იმა. ჯერ ჩემი რო არ ჩანს ვერ აბჯერა რომ ჩამოდის და აი ეს თურქეთის ამბავი მას მიშრება რომ იქ რო ვიყო სანამ წდომ თურქ საწყოს რო გადავდო ფიზიკურად ვეღარ დამირეკავენ მე. რა გავაკეთე? ნომერი დავამატო, არ ვიცი და არის თუ არა ეგეთი რაღაცა. ანუ ტელეფონის ნომერი შევცვალე და ნანისი მეუთი თუ თუმამ ანუ მისამართი არ შემაცვლევინო, მაგრამ ტელეფონის ნომერი იქნებ შემაცვლევინო. ნანის ტელეფონის ნომერს მეუთითებ. აი თუ არ წავედით იქამდე ნახავ რა, თუ წავედით. მოიცა. სანამ წავალ თუ არ მოვიდა იქამდე. რო გუშინ შეტყობინება მომივიდა რომ სამივე ამანათი საქართველოშიო, რითვერ მომივიდა ადგილამდე. რა ვიცი, აბა და აი მე ეს რომ ბოლოს რო ჩამომივა, მე უკვე შევცვლი იმებს. მარტყობს მეუთით. აი მე გუში რამდენი ქვა მოვიტანეთ მე და ნინო. ანუ აქეთ ხარ საღარ იყო და ძალიან ქვემოთ უბანში რომ და ჩავსულიყავ, მარტო მიტყდება ხოლმე რომ წავიდე და რაღაცა ხუჩა ეს დაბლა ვიყურო და ქვები აკრე ხო რა, ხო და წავიყვანე ნინო. თან ვჭორავთ ხოლმე, თან მივდივარ რა ვიცი და მეთქი კარგად ბლომა ჩავედი. ან აი იმდენად იყო მიწაში ჩამჯდარი ქვები რომ აღარ იყო ფიზიკურად ქვა და აი მაგრად დამწყდა გული რა, რომ კიდე ბევრი დამჭირდება და საიდან და მოვიტანო მე. ხო და ესე ქვემოთ ჩავყევით და ამას ეხედეთ რა. ერთი დიდი ვედრა მოვიტანეთ ქვა. გავრეთ ხე აქ დავყარეთ ფაშრე. ეს არის სამწარი, მაგრამ ზე იმედი მქონდა რომ ზე გამოვიდოდა და გაშრება. რასაც შეიძლება იქამდე უნდა ავიყვანო ეს. ფიქრობ რომ აი აქეთ ამ ხარებსაც გავაკეთებ დეკორაციას. ეს ქვა არ მეყოფა მაგისთვის, მაგრამ არა უშავრა და მე აქეთ უნდა გავაკეთო. დღეს თუ ეს გავაკეთე, კაი გოგო ვიქნები.
ხო და ეს ეხლა ერთი ის მექნება, ის რა ქვია, რომ ჩემი საქმე იქნება, რომ აი ესე რომ მოძრაობ, აი ესე რომ დავდივარ, თან და აი სადაც შეხვდება, ერთი პარკი უნდა ყოველთვის მქონდეს ქვევრი, ის სადაც შეხვდება, უნდა ავიღო და წამოვიღო. ანუ მარტყოფელებს განსაკუთრებით ეტყვი, რომ თუ სადმე დაინახეთ ადამიანი უადგილ-უადგილას ჩაკუნტული და რაღაცას ეძებს, მე ვიქნები ის და არ დაგიკვირდეთ. ეტყობა ეძებ ქვას, ან რაღაცა მსგავს. ასე რომ იცოდეთ. წავედი ახლა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ჩემი საქმე გავაკეთე აქ. საწოლი ავალაგე, აქ აღარ ვიბღოტები ხოლმე. იონესაც ავალაგებ და გავიქცევი. რომელი საათია? დიდი საათი ნახავ. 18 წუთია, 25 წუთიას რო გავყე, კაი გოგო ვიქნები. დროებით. კარგად, აბახე და აბახო.